მე ვარ ამირან გოგოლაძე, წარმოადგენ საქართველოს TIPSPORT GAMECHANGER-ში. The Georgian sniper intends to wipe the floor with the elite of the European Champions League. He's achieved 10 first-round wins, finished off 5 of his opponents within the opening minute of the fight, and has the fastest finish of all time in the M1 promotion, 10 seconds. What a finish! TIPSPORT GAMECHANGER-ი არის კარგი შანსი ჩემი კარიერისთვის. Და მინდა რომ დაუმტკიცო ჩემ თავს და ჩემ თავს პირველ რიგში ის რომ ვარ საუკეთესო, შემიძლია საუკეთესოებთან ბრძოლის გამართვა და შევძლებ აუცილებლად. ვიბრძვი იმისათვის რომ ჩემს ოჯახს ჩემი გამარჯვებით სახეზე ღიმილი მოუფინო ასე რომ ვთქვათ. ჩემ ქვეყანა, ჩემი ქვეყნის სახელი საზღვრის გარეთ გავიტანო და საქართველო არის ჩემთვის ყველაფერი რა. Ჩემი სიძლიერე არის ის, რომ მის მიერ პოზიციაში შემირთვლია ბრძოლის გამართვა, ეს იქნება ვეცდები და ვცდილობ, ასე რომ ვთქვათ, მთელი ბრძოლის მიმდინარეობის განმავლობაში ჩემი მოწმე ამდენი მყავდეს წნეხში და მთელი ჩემი ბრძოლის გეგმა მას თავზე მოვახვიო. ნებისმიერი მოწმე ამდენს ან ვისთანაც არ უნდა მომიწიოს ბრძოლის გამართვა ყველასთან ფეიჩი შევარ მე გასამარჯვებ. ფინალში მოგებული თანხი დავბრუნდები და ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის პირველ რიგში შევიძენ საფს. მე ვარ ამირან სნაიპერი გოგოლაძე საქართველოდან და სნაიპერი მოდის თქვენზე სანადიროდ.